მიეჩვიეთ ნელ-ნელა, ახალი ამბებით ვიწყებთ ხოლმე, ახალი საინტერესო ამბავი გვაქვს ამ კვირაში ის, რომ გააკეთეს ჰიბრიდული ახალი მოლეკულა, რომლითაც შემიძლია უკვე რომ ზის ენერგიის 95% გარდავა კონვერტირო და გარდავქნა ეს ზის ენერგია ელექტრულ ენერგიად. ეს აქამდე კეთდებოდა? კი, ბატონო, ხო? არ არის ეს ახალი ტექნოლოგია იმ მხრივ, რომ ზის ენერგიის ბატარეიები თბილისშიც არის, ხო? ბევრს აქვს, თქვა, სახლზე ზის პანელები გინახავთ ალბათ. ოღონდ, ეხა რა მოხდა, რომ იქამდე თუ როგორ საითქვენმა მეგობარმა სრულიად სწორედ გითხრა, მაქსიმუმ, აი 20%-ამდე ვიღებდით ენერგიას, ელექტროს, ზის ენერგიიდან და მცენარეები საერთოდ 10% იღებენ, მეც არა. აიღეს ის სილიკონი, რომელსაც აქამდეც ხმარობდნენ ნახევრად გამტარად და დაამატეს სილიკონზე ორგანული მოლეკულები. და ამითი რა შეიცვალა? ანუ აქამდე საერთოდ სინათლის მზის სხივი რო ეცემა რაღაცაზე, იყოფა ორ ნაწილაკად. ბნელი სპექტრის, ანუ სიბნელის ნაწილაკად და სინათლის ნაწილაკად, ხო? სინათლის ნაწილაკმა შემიძლია რომ მომცეს ერთი ცალი ელექტრონი და აქამდე ამას ვიყენებდი და სიბნელის ნაწილაკს შეუძლია რომ მომცეს ორი ელექტრონი. და აი ამ ახალი ორგანული მოლეკულის დამატება მზის პანელებზე გამოიწვია ის, რომ იმ სიბნელის ნაწილაკის ელექტრონების აღებაც შემიძლია და შესაბამისად გამოსავლიანობა ძალიან გავზარდა. ხა ეს რატო აქტუალური და კარგი? განახლებადი ენერგიის მისაღებად, ხო? ერთ-ერთი ყველაზე ეს სუფთა ენერგია იქნება, იაფიჭდება ძალიან ამ მზის პანელების გაკეთება და თქვათ, აი წინა ლექციაზე ერთ-ერთმა თქვენმა მეგობარმა მითხრა, მე ამაზე სულ არ მიფიქრია, აი ეს ესა მზის ბატარეაზე მომუშავე მანქანები, რომელსაც სიმძლავრე აქამდე არ ყოფნიდა, ძალიან თავისუფლად შეეძლებათ ახლა, რომ კარგად იმუშაონ და თქვა სიჩქარეც დიდი განავითარონ და დაინერგო საერთოდ როგორც საბოლოოდ ეს ტექნოლოგია და ქონდეს მზის ენერგიაზე. ბატონო? ბაქტერია არ მიხსენებია საერთოდ. ეს ვითი იკვებება? არაფრით არ იკვებება, მოლეკულაა ორგანული. აი როგორც ცილა რო აიღო. ხო, თავისთვის არის მოლეკულაა რაღაცა უბრალოდ. და ის მოლეკულა აიღეს და დაასვეს, შეურიეს უბრალოდ სილიკონში. და ის მოლეკულა იწერს ნელ ნაწილაკებს, სილიკონი იწერს ნათელ ნაწილაკებს, სინათლის ნაწილაკებს და ვიღებთ დიდი რაოდენობით ელექტროენერგიის გამოსავალს. კაი. დღეს ვილაპარაკობთ რაზე? წინა ლექციაზე ვილაპარაკეთ ბმებზე, ხო? ვილაპარაკებთ ატომებზე, ვილაპარაკეთ ელემენტებზე, როგორ უკავშირდებიან ერთმანეთს, მე ვი როგორ წარმოიქმნება, ხო? მესმის რომ გაგიცდათ და ალბათ ცოტა იმას ქენით, ამ მოგივარდათ თავიდან, მაგრამ ხო გახსოვთ რაღაცა მაინც წინა ლექციიდან, თქო, ჟანგვარა არის, იმაზე ვილაპარაკეთ, წვა რა არის, სუნთქვას და წვას შორის რა იყო განსხვავება, ხო? როგორ არის ენერგია შენახული ბმების სახით, ქიმიური ბმების სახით უჯრედზე ამაზე. დღეს უნდა ვილაპარაკოთ, ახლა გავფართოვდეთ, ხო? იქ თუ მარტო ელემენტებზე, თქვათ, ნახშირბადი რას მიკეთებდა, გოგირდი რას მიკეთებდა, აზოტი რას მიკეთებდა, მაგაზე ვილაპარაკოთ. ახლა ვილაპარაკოთ ესენი ერთმანეთთან რომ დავაკავშიროთ და გავაერთიანოთ და გავაკეთოთ პოლიმერები, ანუ დიდი მოლეკულები, ორგანული მოლეკულები, რომელი მიჭირდება მის სიცოცხლისთვის, უკაცრავად და რომელი რას მიკეთებს, რომელი მოლეკულა რას მიკეთებს, მაგაზე ვლაპარაკობთ, ხო? ესე იგი, ოთხი ძირითადი მოლეკულაა, რომელიც მინდა რომ კარგად გაიგოთ, ვინ არის, რატო არის, რისგან არის აშენებული და მე რას მიკეთებს. პირველი ეს არის ნახშირწყლები, მარტივია. სახელს რომ მოусვინოთ კარგად, ნახშირია და წყლები აქვს. ანუ ნახშირბადის ატომია წყლებ მიერთებული, ეს არის შაქრები, ხალხო. აი ჩვეულებრივი შაქარი, რასაც თქვენ ჩაიში ან ყავაში იყრით, თქვათ, ხო? ასევე სახამებელი. სახამებელი გაგიგიათ ეგეთი რაღაცა? რა არის სახამებელი? კარტოფილშია მაგალითად, ხო? შაქარია, ოღონდ დიდი შაქარია, პატარა შაქრები არის გადაკერებული ერთად. ეს არის სახამებელი, ხო? ცელულოზა რა იყო, ხო არ გახსოვთ? რაღაცა, ხო, ხო, ჩურჩულებს და თქვით ვარე. მცენარეებშია, ხო, ეგეც? სახამებელიც მცენარეებშია და ცელულოზაც. ცელულოზა არის ის, რაც მცენარეს აძლევს საშუალებას
სცენარის ჩონჩხია ფაქტიურად. ჩვენ გამართულს ვერტიკალურად რა გვაჩერებს? ძვლები, ხო? იგივე აი სტრუქტურას, სცენარეულ უჯრედებს უნერჩუნებს ესა რა ქვია, ცელულოზა. ყველა პოლიმერს აქ მონომერი, ეს იცით, ხო? რა არის პოლიმერი, რა არის მონომერი, რა განსხვავებაა? ხო, ანუ მონომერი არის აი ის უმარტივესი, რაც შემიძლია რომ ბევრი ცალი ავიღო და მე რაღაცა ახალ ფუნქციურ მოლეკულას მაძლევს, ანუ ბევრი პატარა მოლეკულის ერთმანეთთან გადაკერება მაძლევს რაღაცა უფრო დიდს. ანუ მონომერი არის უმარტივესი პატარა ერთეული, მე ამათი შეკერვით ერთად მიიღება პოლიმერი. ნახშირწყლების პოლიმერებია და ნახშირწყლის ეს რა ქვია, მონომერი არის მონოსაქარიდი. დაიმახსოვრეთ, მარტივად ნახშირწყალი შაქარია, მონომერი, მონოსაქარიდი, ხო? კაი. ასე ვილაპარაკებთ ლიპიდებზე, ლიპიდები ვინ არიან? ცხიმები, ხო? ცხიმების მონომერი, ეს უნდა დაიმახსოვროთ, არის გლიცეროლი, სპირტია ეგეთი და ცხიმოვანი მჟავები და ლიპიდები ჩემ ორგანიზმში არის, ვთქვათ, სტეროიდები გაგიგიათ ეგეთი რაღაცა? სტეროიდები. ქოლესტერინი გაგიგიათ? ქოლესტერინიც ლიპიდია. ჰორმონები გაგიგიათ? სასქესო ჰორმონები, ვთქვათ, ერგოსტერონი ან ანდროსტერონი ან რაღაცა ეგეთი. სტეროიდული ჰორმონები გაგიგიათ ეგეთი რაღაცა? ეგენიც ლიპიდებია. ცილები ასევე ერთი დიდი ჯგუფია სიცოცხლისთვის აუცილებელი მოლეკულების და როგორც შევთანხმდით ოდესმე იმედია გაგაგებინებთ რომ ცილის გარეშე არაფერი არ ხდება და ცილა ნიშნავს სიცოცხლეს, ხო? ცილის მონომერი უნდა იცოდეთ რომ არის ო ამინომჟავა. რამდენი ცალი ამინომჟავა მაქვს? 20 იცით თქვენ? 21 ვიცით დღეს, რომელიც არის სასიცოცხლო, მაგრამ ეს არის ჩემი და თქვენი ამინომჟავები. საერთოდ შეიძლება 2000-მდე ამინომჟავა არსებობდეს, ძალიან ბევრია. 21 არის ჩემთვის და თქვენთვის აუცილებელი სიცოცხლისთვის, ხო? კარგი, და მეოთხე ჯგუფი დიდი, რომელიც აუცილებელია, რომ ვიცოდეთ და შემდეგ ლექციაზე გენეტიკას ვიწყებთ და კარგად უნდა გაიგოთ, რა არის და როგორია და როგორ არის აშენებული, ეს არის ნუკლეინის მჟავები, ხო? ნუკლეინის მჟავები ვინ არიან? თვითონ დნმ არის ნუკლეინის მჟავა. როგორი შეიქმნება დნმ? ნუკლეინის მჟავა, ხო? ან რიბონუკლეინის მჟავა. ანუ დნმ და რნმ არიან ნუკლეინის მჟავები და მათი მონომერი ვინ იყო? ნუკლეოტიდი, ხო? ეს აგცთ და უ მერე იმაში, ხო? ეგენი არიან ნუკლეოტიდები. და ეგენი არიან მონომერები. კარგი. ეხა ფორმულებს რო უყურებთ, გული ნუგისკდებათ. მე თქვენ არ მოგთხოვთ არც ფორმულების გაზეპირებას, არც ამ ფორმულების მერე დაწერას. უბრალოდ რა მინდა რომ დაგანახოთ. ნახშირწყალი რატო ქვია? ხერხემალი არის ეგეთი გაკეთებული ნახშირბადებისაგან და ნეკნები აქვს მიბმული წყლის. წყლის როგორ? H2O, ხო? ანუ OH ერთ მხარეს არის, H მეორე მხარეს არის, მაგრამ ერთად ხო წყალი გამოდის. ესე დაიმახსოვროთ, რომ არის ნახშირბადების ხერხემალი და ნეკნებათ აქვს მიბმული წყლები. თითო მოლეკულა, თითო ნახშირბადზე. კარგი, ყველაზე სწრაფად ენერგია რომ ჭირდება, რომ მივიღო, ჩქარა რომ ჭირდება ენერგიის დანამატი, ხო? ყველაზე ოპტიმალური წყარო ამისთვის არის ნახშირწყლები. ჩაგბურთს ხარ თამაშობთ ვინმე? ბატონო? ბანანი. ჰო, ნუ კაი, თქვა ბანანშიც არის, მაგრამ მაკარონს ჭამენ, აი სეტებს შორის შესვენებებზე ჭამენ მაკარონს. და რატო მაკარონს? შიგნი ნახშირწყლებია ბევრი, ხო? და ნახშირწყლებიდან მე სწრაფად იღებენ ენერგიას, ან სპორტსმენები გინახავთ, რომ სულ რაღაცა სვავენ. რა სვავენ? შაქრიან წყალს, სიროფიან წყალს სვავენ, იმიტომ რომ შაქარი მარტივად მაძლევს ენერგიას. კაი. ამას გარდა სისტემატიკა არის დიდი ნაწილი იქ წიგნში, რაც გექნება წასაკითხი, მაგრამ აქ ერთადერთი რა მინდა, სისტემა მინდოდა რომ გესმოდეთ, არ მაინტერესებს სახელები, უბრალოდ რა მინდა რომ გესმოდეთ, რომ სისტემატიკა დაფუძნებულია იმაზე, ჯერ ერთი ეს ხერხემალი რამ სიგრძეა,
ანუ რამდენი ცალი ნახშირბადიზი შიგნით. Და მერე აი ეს ჯანგბადები ხერხემალზე სად არის მოთავსებული. ანუ ზევით არის, აქ შიგნით არის ჩასმული, ამის მიხედვით სხვადასხვა სახელები ქვია და აქ უბრალოდ მინდა რომ დაინახოთ რომ არ არის მარტო გლუკოზა და ფრუქტოზა, რაც თქვენ გაგიგეთ, ბევრი სხვადასხვანაირი ნახშირწყალი არსებობს ჩვენ ორგანიზმში, ხო? კარგი. ეხლა მონოსაქარიდი რა იქნება და დისაქარიდი რა იქნება? 1 და 2, ხო? ანუ გლუკოზა თუ მაქვს 1 ცალი, მოდი. 1 ცალი გლუკოზა თუ მაქვს, ეს არის მონოსაქარიდი, 1 ცალი, ესეთი 6 კუთხედი როც არის შეკრული. ამ 1 ცალ შაქარს, მეორე შაქარს რომ მიუმატებ და მიმატება როგორ ხდება? აი ხერხემალზე თქო ნეკნები თქო, ერთ მხარეს ოაში ხო იყო და მეორე მხარეს ჰაში, ხო? 1-დან ოაში იხლიჩება, მეორე ოაში და ჰაში იხლიჩება, გადაებმება ერთმანეთს, წარმოიქმნება წყალი და კეთდება ეგეთი გრძელი იკერება, ესე ერთმანეთზე ეკერება, ეს ისინი რა ქვია, მარტივი ნახშირწყალი და მერე კეთდება, თქვათ, იგივე ასახამებელი, ან ცელულოზა, ან გლიკოგენი, რომელიც ფაქტიურად ჩვენი სახამებელია, ხო? აქ რა გვინდა? სახამებელი არის მცენარეში სამარაგო ნივთიერება, ხო? თქვათ, აი იგივე რაც მითხარით, რომ კარტოფილში არისო. კარტოფილი რა არის? მცენარეა? არა, ანუ ნაყოფია, ფესვია, ხო? აი ფესვებში ალაგებს ინახავს კარტოფილის მცენარე სამარაგო ნივთიერებებს, ანუ სახამებელს და კეთდება ის, რასაც თქვენ კარტოფილს ეძახით და რასაც მე გემრიელს შევწოვთ და მივირთვებთ, ხო? ეს არის სამარაგო. იგივე ჩემ ორგანიზმში და თქვენ ორგანიზმში და უმაღლესი ძუძუმწოვრების ორგანიზმში არის გლიკოგენი. იგივე რაც მცენარეში არის სახამებელი, ანუ პატარ-პატარა შაქრები შეკერილია ერთად, ღვიძლი აკეთებს ამას და ვინახავ იმისთვის, რომ აი სწრაფად ენერგია რომ დამჭირდეს, გამოვიყენო. ამიტომ რა თქვა, დიეტაზე როცა ვართ, შაქარი არ უნდა ვჭამოთ, იმიტომ რომ როგორც კი შაქარი ხვდება ზედმეტი ორგანიზმში, ღვიძლი ამას აკერებს, ინახავს გლიკოგენად და გვასუქებს, ხო? კაი. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა ვიცოდეთ რა არის ცელულოზა. იმიტომ რომ ცელულოზა არის მცენარის უჯრედის ჩონჩხი ფაქტიურად, აი როგორც მე მაქვს შიგნით ძვლები, რომელიც მაჩერებს ვერტიკალურად და არ ძვლები რომ გამოაცალო ნებისმიერ ძვლოვან ორგანიზმს, იქნება რაღაცა უფორმო მასა, ხო? დაიშლება. იგივე არის მცენარეზე. ოღონდ მცენარეს ეს ძვლები შიგნით კი არა აქვს ჩადებული, გარედან აქვს უჯრედზე შემოკრული და გარედან იჭერს უჯრედის კედელს, ხო? კაი. ეხა აი ერთი პატარიდან როგორ მივდივარ შესანახ ნივთიერებამდე. ეს არის სახამებელი მცენარეში. შეხე როგორ არის? აი ეს პატარა 6 კუთხედები, მონოსაქარიდები აკინძულია ერთად და მერე დიდი ეს ზაფები შენახულია როგორც სახამებელი და ჩვენთან იგივე მსგავსი ესენი, რა ქვია, 6 კუთხედები მარტივი შაქრები გადაკერებულია ერთად, ოღონდ უფრო რთულად არის, უფრო მეტი ბმით არის ერთმანეთთან გადაბმული და შენახულია მერე როგორც გლიკოგენი, ხო? კაი. ეს არ გიდათ. ეხა იმას ცელულოზა რაღაა მაშინ, ხო? თუ ისიც მარტივი შაქარია გაკერილი და ჩადებული სადღაც სახამებელი მცენარეში, ეს რა არის? ეს არის, აი რო წარმოიდგინო რომ გაკერე, ხო, გადააკერე წყალები, წლები მოახლიჩე, გადააკერე ეს მოლეკულები ერთმანეთზე, პატარები, ეს 6 კუთხედები, მერე ეს ძაფები რო შეკრა კაბელებად, რამოდენიმე ძაფი ერთად, ეს კაბელები რო დაახვიო გორგლებად და დაალაგო ერთმანეთზე. აი ეს გორგლები ერთმანეთზე დაალაგებული მერე აკეთებს უჯრედის კედელს. აი მიკროსკოპში რო ჩახედოთ მას ცელულოზას, აი ეგეთი ეგრე გამოიყურება. ფაქტიურად ეს დიდი გორგლებია დახვეული. და ამიტომ რო ვთქვათ ჩვენ ვერ ვინელებთ ცელულოზას. აი მას ხო გადავახტები. ნი ეს სელერი გაგიგიათ, ნიახურის ღერები როა ესეთი პუტკუნა, წვანე, სკელი, სელერი რასაც ქვია. იმას რო ვღეჭავ, უფრო მეტი ენერგია მეხარჯება. ვიდრე შიგნით არის
ჩემთვის გამოყენებადი, აი ნიახურში არის ჩემთვის გამოყენებადი ენერგია. ანუ მარტო იმითი რომ ვღეჭავ ამას, ხდები. ხო. და რატო? ცელულოზა და წყალია. არც წყალი გამასუქებს, არც ცელულოზადან არავიღებ მე არანაირ ენერგიას, იმიტომ რომ აი ესეთი რთული ძალიან დაგრაგნილი ბევრი ეს არის წვრილი ძაფი, რომელსაც ვერ დავშლი და ამ ენერგიას მე სხვაში ვერაფერში ვერ გამოვიყენებ. შესაბამისად, ღეჭვაზე მეტი ენერგია მიმდის, ვიდრე იმაში ჩემთვის გამოყენებადი ენერგია, ხო? არი ვინმე, იცით ეგეთი ცხოველი ვინმე, რომელსაც შეუძლია ცელულოზა საკვებად გამოიყენოს. ბატონო? თუნდაც კი ბატონო, მაგრამ მან რა ხდება? მან უბრალოდ ძალიან შენელებული აქვს მეტაბოლიზმი და ძალიან დიდხანს ინელებენ. მაგრამ ნებისმიერი რქოსანი პირუტყვი, რაც ბალახის მჭამელი რაც არის, საიდან იღებს ის ბალახის მჭამელი ენერგიას? ბალახიდან, ხო, მეც ხო არაფერს, აი ცელულოზას შლის და იქიდან იღებს, მერე ცელულოზიდან იღებს ენერგიას, ხო? კაი. და ქიტინი ასევე არის და მნიშვნელოვანი ნახშირწყალი, რომელიც აი წკაპ როშვება მწერსოფეხს დაადგავთ, ხო იცით? აი წკაპ. ეგ არის, რომ ქიტინი ტყდება. აი ქიტინის ხმა არის, მაგრამ ამას გარდა ჩემთვის რატო არის ქიტინი საინტერესო და მნიშვნელოვანი? ქირურგიული ძაფები, ხო იცით, ძაფები არსებობს, რომელსაც ამოღება აღარ უნდა და თავისით გაიწოვება. ქიტინისგან არის ეგ ძაფები გაკეთებული. იქამდე ვთქვათ, კანაფით კერავდნენ, სანამ ტექნოლოგია გვექნებოდა. ხო, ამას ეს ძალიან უხარიათ ხოლმე ბიჭებს განსაკუთრებით. კანაფით კერავდნენ ხოლმე, ხო? ან იყო შემთხვევები, რომ იყენებდნენ მცენარეების, ცხოველების მყესებს. ქირურგიული ძაფის ნაცვლად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კაი. ეს თქვენი ნახშირწყლები. კითხვები ხო არ გაქვთ? თოლი ხო არისო? კაი. ეხა ლიპიდებს რაც შეეხება, ანუ ცხიმებს, ხო? თლად ნამდვილი პოლიმერი ვერ არის, იმიტომ რომ მონომერში აქ აი ეს გლიცეროლი და მერენ გლიცეროლზე კიდე მიბმული ცხიმოვანი მჟავები, ხო? ცხიმში არის ყველაზე მეტი ენერგია. ანუ ნახშირწყლის დაშლით თუ ჩქარა შემილია ენერგიის მიღება, კი ძალიან კარგი, მაგრამ ცხიმის დაშლით თითქმის ორმაგი ენერგიას, აი 1 გრამი ნახშირწყალი რო დავშალო, იმაზე ორჯერ მეტ ენერგიას მომცებს 1 გრამი ცხიმი რო დავშალო. მაშინ რატოა რო სუქდებით ცხიმი გვიგროვდება? თუ ამდენ ენერგიას მაძლევს, მაგრამ დავშალო ის. თვათ ახლა იმაზე ნახშირწყალზე რთულად იშლება, კი ბატონო, მაგრამ რაშია საქმე? ორგანიზმს აწყობს, რომ შეინახოს ის, რაც მაქსიმალურად პატარაა და დიდი ენერგიაა ჩადებული. ამიტომ ესე ვართ აწყობილები, მარტივად რომ მაგიხსნათ, რომ რაც შეიძლება ცოტა ადგილი დაიკავოს, რაც შეიძლება დიდი ენერგიის მქონე რაღაცეებმა. ამიტომ პირველ რიგში ხდება რა, რომ გადაინახება ენერგია ცხიმის სახით, ხო? და ამიტომ მიჭირს, თქო დიეტაზე რო ვარ, იქამდე სანამ მივაღწევ, ძალიან მიჭირს ცხიმის დაშლა. სანამ იქამდე მივალ, რომ ცხიმებს დავაწყებინო დაშლა, ბევრი მარაგი უნდა გამოვაცალო ორგანიზმს, რაც ცუდია. და ამიტომ არის, რომ თქო ძალიან ეფექტორია ცილოვანი დიეტები. ცილა სუ იღებ და სუ იღდგენა ცილის მარაგს და ცხიმს იყენებ აი ცილის თქვათ მერე გადასამუშავებლად, ხო? კაი, ეხა გლიცეროლი და ეგეთ ცხიმოვანი მჟავები მიბმული, აი ეს არის მერე მონომერი, რითგანაც ცხიმებია, თვითონ ლიპიდებია, თვითონ აშენებული. წინა ლექციაზე იმაზე ფოსფორზე რო ვლაპარაკობთ, გახსოვს ფოსფოლიპიდები თქო, გალავასტიკები თქო რო გითხარით. აი ეგ არის. იმ გალავასტიკებს თუ გახსოვთ, ფეხები ქონდა ცოტა დაღრეცილი. ეს ფეხის დაღრეცვა არის გამოწვეული იმით, რომ ნახშირბადებს შორის ხანდახან არის ხოლმე ორმაგი ბმები. და ორმაგი ბმა ბევრად უფრო მოკლია, ვიდრე ერთმაგი ბმა, ხო? სად ხა ესე რომ მოკიდო ვიღაცას ხელი და სად ესე რომ მოკიდო ხელი, ხო? ხო, უფრო ახლოს ხარ. იგივე პრინციპია ზუსტად, მოკლია სიგრძე ორმაგი ბმის და შესაბამისად აი შეჭმუხნული ვით არის და იკეცება ხოლმე ეს ფეხი და კინგ ქვია მაგას. ეხა ნაჯერი და უჯერი ცხიმები გაგიგიათ ეგეთი რაღაცა? სადაც არ გაგიგიათ? აი, კარაკი ცხო ცხიმია და ზეთი ცხო ცხიმია.
ორივე ჰიდროფობულია, ორივე ცხიმია, მაგრამ სხვადასხვა ფორმაში. ერთი მყარია, ერთი თხევადია. ისა თხევადია, ხო? რა განსხვავებაა? ამაში უჯერში არის ორმაგი ბმები და ნაჯერში არ არის. შესაბამისად, ეს მექნება მყარი, ის მაგ თხევადი და მისაც თქვენ ახლა ჯერ ეგ არ გჭირდებათ, მაგრამ ვინც მას გულსიზართო დაავადებები აწუხებს, ცდილობენ ხოლმე თქვა ცხოველური არ მიიღონ ბევრი და ყოველთვის, ნუ აი რაღაცას პრედებს ყიდულობენ კარაქის ნაცვლად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას რო აკეთებ, უნდა უყურო და შეხედო და ნახო იმ ყარშიც, ის სიცხო მყარია მცენარეულის. თანაფარდობა ნაჯერ და უჯერ ცხიმს შორის როგორია? და უნდა იყიდო ისეთი, სადაც უჯერია მეტი, ხო? ეხა ეს არის ქოლესტერინის მოლეკულა, ეგრე გამოიყურება, მაგრამ აქ მინდა ასევე ცხიმებზე რომ ლაპარაკობთ, აუცილებლად მინდა გელაპარაკოთ ცოტა სასქესო ჰორმონებზე. ჩვენ ხალხო ევოლუციურად ვართ მტაცებლები. ასე განვითარდით. იმისთვის რომ ჩვენი განსაკუთრებით გამრავლების სისტემა ჯანსაღად ჩამოყალიბდეს, აუცილებლად გვჭირდება ცხოველური საკვების მიღება. ანუ რატო უსმენ ამას ხას? ვეგეტარიანელებს ეს პრობლემა ნაკლებად აქვთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი ვთქვათ, ვეგეტარიანს და ვიგანს შორის განსხვავება რა არის, წით? ვეგეტარიანელები ჭამენ მცენარეულ საკვებს და ჭამენ ცხოველურ საკვებს, ოღონდ ჭამენ, ვთქვათ, რძის პროდუქტებს და კვერცხს. და არა ხორცს, არც თევზს, არც ქათამს, არც ხორცს, მაგრამ ჭამენ, ვთქვათ, კარაქირძე, ნაყინები, რაღაცა, რა ვიცი, ყველაფერს. მათ ეს პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ მაინც იღებენ რაღაცა ცხოველურ ცხიმს. მაგრამ თუ ხარ ვიგანი, განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში და თუ ამოიღე მთლიანად შენი საკვები რაციონიდან ცხოველური ცხიმი, დიდი შანსია, რომ სტერილური იყო. ანუ არ ჩამოგიყალიბდეს გამრავლების სისტემა ისე, რომ შეგეძლოს მერე განახლება და მიცემა ახალი თაობის. რატო? იმიტომ რომ ეს ტესტოსტერონი, რომელიც არის მამაკაცური ჰორმონი, ხო? და ესტრადიოლი, რომელიც არის ქალის ჰორმონი. არ ყალიბდება, არ შენდება, ვერ კეთდება ისე, თუ არ მაქვს აი ცხოველური საშენი მასალა, რომელიც უნდა მივიღო აუცილებლად გარედან. და ამიტომ გაითვალისწინეთ, რომ აუცილებელია და ძალიან მნიშვნელოვანია ესე რა ქვია, ცხოველური ცხიმების მიღება, ხო? ეხა რაც შეეხება ჩემს საყვარელ არაჩვეულებრივ ერთადერთ განმეორებელ ცილებს. ცილების მონომერი რა იყო, თქო რა ვთქვით? ამინომჟავები, ხო? ამინომჟავები ვთქვით, რომ ბევრნაირი შეიძლება იყოს. მაგრამ ყველა ამინომჟავას აქ რაღაცა ნაწილი, რაც არის ერთნაირი. ზუსტად ერთნაირი. და აი ეს არის ის ნაწილი, რომელიც ყველა ამინომჟავას აქ აბსოლუტურად იდენტური. ამინომჟავები ერთმანეთისგან განსხვავდებიან მხოლოდ აი ამ რადიკალებით, ანუ გვერდითი ჯაჭვის შემადგენლობით. ყველაში არის ერთი ცალი ცენტრალური ესეთ ნახშირბადი, რომელსაც ერთ მხარეს ამინის ჯგუფი აქვს, მეორე მხარეს კარბოქსილის ჯგუფი აქვს, ხო? ეს არის აი 21 ამინომჟავის სურათი ფაქტიურად, რომელიც მე მჭირდება, რომ ნორმალურად ვიფუნქციონირებდეს და ყველა ჩემი ცილის აშენება შემეძლოს, ხო? და ამათ რო შეხედოთ, ეხლა აქ შეიძლება კარგად არ ჩანს, მაგრამ გადმოგიგზავნით და მერე დახედეთ და ნახავთ. აი ეს ნაწილები არის, რო ჩამოვაცალო, არაფრით ერთმანეთისგან ზედა ის ძირითადი ჩონჩხი ამინომჟავების არ განსხვავდება, არის ყველა ერთნაირი. მერე ამ რადიკალში შეიძლება უამრავი სხვადასხვა რაღაცა მქონდეს. შეიძლება მქონდეს გოგირდი, შეიძლება მქონდეს კიდე დამატებით აზოტი, შეიძლება მქონდეს რაღაცა ბენზოლის ბირთვი, შეიძლება მქონდეს კარბოქსილის ჯგუფი, შეიძლება მქონდეს უბრალოდ წყალბადი, მეთანი, ნებისმიერი სხვადასხვა რაღაც შეიძლება მქონდეს. და ამის მიხედვით მე აი განსხვავებული რა აქვს, ანუ რადიკალი როგორი აქვს მიმული ამინომჟავას, თვისებებიც მისი და ანუ შესაბამისად მე იმ ცილის თვისება, რომელიც აწყობილი ამინომჟავებით, განსხვავდება ერთმანეთისაგან, ხო? კაი. გადაბმა როგორ ხდება? ერთი კარბოქსილის ჯგუფიდან წყდება ოაში, მეორე
ამინის ჯგუფიდან წდება ჰაში, მოიხლიჩება წყალი და გადაეკერება ერთმანეთს ეს ამინომჟავები. ესე ერთმანეთს შეიძლება გადაეკეროს ათეული, ასეული ამინომჟავა. ძალიან ბევრი ამინომჟავა, ესე შეიძლება ჩავაკერო და გავაკეთო გრძელი ამინომჟავის ჯაჭვი. ამ ჯაჭვს ქვია პოლი პეპტიდური ჯაჭვი, იმიტომ რომ პეპტიდური ბმებით არის ეს ჯაჭვი აწყობილი, ხო? ეხა ეს N ტერმინუს და C ტერმინუს რაღაჯანდაბაა, ხო? ის მხარე, სადაც ღია დამრჩა აზოტი არის N ბოლო და ის მხარე, სადაც ღია დამრჩა ნახშირბადი არის C ბოლო. და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ აზოტს და ნახშირბადს სხვადასხვა ნივთიერებები და სხვადასხვა რაღაცები შემიძლია სხვადასხვა ბოლოზე მივამაგრო თვითონ წილას. კაი. ეხა რაც შეეხება, გახსოვთ რომ ალბათ სკოლაში ისწავლეთ რომ პირველადი სტრუქტურა, მეორადი სტრუქტურა. პირველადი სტრუქტურა რა არის? აი ის პოლიპეპტიდური ჯაჭვი, რომელშიც წყლები მოვაცალე, ამინომჟავები ერთმანეთზე გადავაკერე, მარტო აი ესე რომ ჩავარიგო და ჩავწერო, აი ეს არის პირველადი სტრუქტურა. მარტო აი მიყოლებით. მეორადი სტრუქტურა რა არის? მეორეული სტრუქტურა ცილის არის. აი ნახე, მოიცადე? აი აქ რო წყალბადებია. ეს წყალბადები ამყარებენ წყალბადურ ბმებს და დნმ-ი როგორიც სპირალური არის ხოლმე. შეიძლება ეგრე დაიხვეს ცილა. ეს არის მეორეული სტრუქტურა. ან შეიძლება გაკეთდეს აი ესეთი დაგოფრილი დაპლისული ფირფიტები. ორი სხვადასხვა ფორმა შეიძლება ფორმაში შეიძლება იყოს ცილა მეორეულ სტრუქტურაში. ანუ პირველადი არის აი პეპტიდური ბმებით რო გადავაბი ერთმანეთზე ამინომჟავები, მეორეული არის წყალბადური ბმები რო დამყარდა შიგნით და სივრცული სტრუქტურა რო მიიღო. აბა მაშინ მესამეული რაღაა? მესამე არის ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ აი ეს რადიკალები განსხვავებულები რაც ქონდა ერთმანეთისგან. იმის მიხედვით როგორებია. სხვადასხვანაირად უკავშირდებიან თვითონ ეს რადიკალები ერთმანეთს. ანუ დისულფიდური ბმა რო ახსენით, გახსოვთ? ორი ცალი გოგირდი ერთმანეთთან ახლოს თუ მივიდა მეთქი შეიძლება ხელი ჩაჭიდონ ერთმანეთს და დისულფიდური ბმა გააკეთდეს, თქო. თუ იმ რადიკალში ზის გოგირდები, აი ესე გადაებმება აქროზის ამინომჟავა ერთი აქროზის და გოგირდიანი რადიკალები აქვს. გადაებმება ერთმანეთს და ყულფს აკეთებს. კეცავს, ისე რომ ყულფი გაკეთდეს. თქვა შეიძლება წყალბადური ბმები დამყარდეს OH-სა და H-ის. შეიძლება იონური ბმა დამყარდეს თუ რადიკალებში განსხვავებული, ნემისი რა ქვია, მუხტის რადიკალებია. ვანდერვალცური ძალები რო აგიხსენით, გახსოვთ? იონური მიზიდულობას გავს მეთქი, მაგრამ მიზიდულობა უბრალოდ ქიმიური ბმა არ მყარდება, თქო. შეიძლება ეგეთი ბმები დამყარდეს. ანუ აი ეს მერე განსაზღვრავს ცილა რას გამიკეთებს. იმის მიხედვით, აი მე მაგალითად რა ცილასაც მუშაობდი, რა რომელ ცილასაც მე ვსწავლობდი, იყო როგორი რაღაცა, იცი რომ კასრივის ფორმა ქონდა. აი კასრი რო აიღო, აი ეგეთი რაღაცა ლარნაკივით ყვა ჭიქასავით კასრივით არ ვიცი ესეთი კასრი იყო და რატო იყო ხო ეს კასრი? მერე რა? ამაში შიგნით შეეძლო რომ ჩაეთრია და დაეჭირა მოლეკულები და გადაეტანა და გადმოეტანა სხვადასხვა ადგილას, იქ სადაც დამჭირდებოდა. ანუ აი ეს მესამეული სტრუქტურა სივრცით როგორ განლაგებას მიიღებს მერე ეს ამინომჟავები, ძალიან მნიშვნელოვანია იმაში, რა ფუნქციას შემისრულებს ცილა, ხო? და უმრავლესობა ცილების ჩერდება აქ. აქ ეს მესამეული სტრუქტურა და დამთავრდა ამბავი. მაგრამ არსებობს ასევე მეოთხეული სტრუქტურა, რომელიც ნიშნავს რას? რომ აი ეს მესამეულები რო გაკეთდა რაღაცა, ხო? თქვა გორგლები გაკეთდა რაღაცა. აი 4 ცალი გორგალი გაკეთდა ჰემოგლობინის შემთხვევაში, 4 ცალი რკინის ატომი ჩაუჯდა შიგნი და შეიკრა ეს ახალი მოლეკულა, 4-ნაწილიანი პლუს 4 ცალი რკინა და გაკეთდა ახალი მოლეკულა, ანუ ჰემოგლობინი, ხო, რომელსაც შეუძლია უკვე ჟანგბადის გადატანა, გადმოტანა და გვასუნთქებს ფაქტიურად ჩვენ, ხო? ამის გარდა, აი ეს კოლაგენის მაგალითი რატომ აქვს მოტანილი? არ მინდა რომ გეგონოთ, რომ მეოთხეული სტრუქტურა მაინდა-მაინც რაღაცა მეტალის იონით უნდა იყოს აუცილებლად გამპირობებული, ხო? შეიძლება ძალიან წვანად შეიძლება როგორც კოლაგენის შემთხვევაში, სულ არ იყოს არანაირი მეტალი, შეგნით ჩამჯდარი და უბრალოდ აი ეს
მესამული სტრუქტურის რაღაცა ძაფები ერთმანეთთან დაკავშირდეს კიდე და გააკეთეს აი მაგალითად როგორც კოლაგენსა აქვს ეგეთი სტრუქტურა. კოლაგენი რა არის? სად გვხვდება? რაში გვჭირდება? ბატონო? ეგ კერატინია. ეგეც ცილა. უჯრედ ჩვენ უჯრედებში არის და კოლაგენი არის ფაქტიურად აი შინაგანი ჩონჩხი უჯრედის, ჩვენი უჯრედის. კოლაგენს ასევე წყლის შეკავებაც შეუძლია და დაბერების დროს რა ხდება? კოლაგენის კონცენტრაცია კლებულობს. აი ეს აღარა მაქვს. იცვითება. კლებულობს და იჭმუჭნება ფაქტიურად უჯრედები. და შესაბამისად გვინაოჭდება უჯრედები. როგორ ფიქრობთ, სახე რატომ მიანაოჭდება ბევრად უფრო ჩქარა, ვიდრე აი ვთქვათ აი ამ ადგილას კანი? ეგეც არის, მიმიკური ნაოჭებიც კი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე მაგალითად აი ეს ნაოჭები მაქვს, იმიტომ რომ სულ დავდივარ გაღიმებში, ეგეც უნდა მაქვს ნაოჭები. მაგას გარდა. ყველა, არა. ყველა ნებისმიერი ადგილიდან კანი რო აიღო ჩემი, ხო? 1 კვადრატული სანტიმეტრი, ყველა ერთი და იგივე წყალს აორთქლებს. არა აქვს მნიშვნელობა. ღია სულ რადიაცია ყოველთვის ხელის მტევანი, ბევრად უფრო აი დაბერება ერთ-ერთი ყველაზე ცუდი რა მოძდეს, რომ ხელები გიუნაოჭდება ძალიან, ხო? რატო? რადიაციისადმი ყველაზე რადიაციისგან ყველაზე უფრო დაუცველია სახისკანი და ხელისკანი, იმიტომ რომ თქვა ჩვენ ქართველებს მაგალითად ის არ გვიკეთია. რა ქვია მაგას ხალხო, გავახსენე? ჩადრი არ გვიკეთია, ხელთათვანებს არ ხმარობთ დღე და მზეში და სიცხეში და შესაბამისად ეს რადიაცია მიზიანებს ბევრად უფრო უჯრედებს და ბევრად უფრო მალე მიბერდება კანი ხელებზე და სახეზე, ვიდრე სხვაგან, ხო? ამას და ამიტომაა რომ მნიშვნელოვანია და ჩვენ არ ვითვალისწინებთ და რა ვიცი, მაინც მე კი გატყვით, მაგრამ თქვენ ასიზოთ, მაგრამ თქვენ გადაწყვეტთ. აუცილებელია რომ აი ეს მზის ბლოკი, აი SPF ფაქტორიანი კრემები ვიხმაროთ არა მხოლოდ მაშინ, როცა ვირუჯებით, არამედ ყოველდღიურ ცხოვრებაშიც, უბრალოდ გარეთ რო გამოდივართ, უნდა წავისვათ ხოლმე სახეზე და ნაკლებად დაუბერდებით და ნაკლებად დაგვინაოჭდება სახე, ხო? აი ხა აქ ერთი რაც დარჩა რომ გითხრათ ცილებზე არის დენატურაცია, გავიხსენოთ უბრალოდ რა არის. რა იყო დენატურაცია? დაშლა, კი ბატონო. სადამდე შეიძლება დავშალო ცილა? ბოლომდე, ხო? პირველადი სტრუქტურა შეიძლება დავშალო თუ არა? არა. რატო არა? კვერცხს რო წვავ, იშლება იქ პირველადი სტრუქტურა. იშლება, ხო? ანუ შეიძლება თუ არა რომ დავშალო? ანუ შეიძლება, ხო? უბრალოდ ეს რო მე ტესტია რაღაცაში არ შეგეშალოთ ვერ. ეს უბრალოდ რაზეა ლაპარაკი, რომ რენატურაცია მე აღარ მოხდება, ანუ აღდგენა ცილის სტრუქტურის აღარ მოხდება, თუ პირველადი სტრუქტურა დარღვეული. ანუ სანამ ვიცი რომელი ამინომჟავა რომელიც მე ზის, მანამ ყველაფერი კარგად არის, შემიძლია ავაწყო მე ხელახლა ეს ცილა დავახვიო, ის ყალბადური ბმების წარმოიქმნება, ის რადიკალებს შორის ურთიერთქმედება და აეწყობა ისევ ხელახლა, მაგრამ პირველადი სტრუქტურა თუ დამერღვა, მე აღარ ვიცი რომელი რომლის მერია და აი პეპტიდურ ბმებს ვეღარ აღვა, აღარ პეპტიდური ბმები აღარ აღდგება და ვეშლება ცილა. შეიძლება ტემპერატურის გარეშე, ენერგიის, ციტფური ენერგიის მიწოდების გარეშე დავშალო ცილა? აი მაგალ კვეცხი შეიძლება შევწვა ან მოვხარშო ისე რომ არ გავაცხელო. მაგაზე აკეთებენ ძალიან კარგ ექსპერიმენტს. მჟავაში დებენ ესე კვერცხს, მერე ფცქნიან და გამოდის ჩვეულებრივი მოხარშული კვერცხებით გამოიყურება. რატო? ბატონო? ნუ ამჟავიანია და გაჩნია რამჟავაა და ალბათ ჯობია რომ არ ჭამო. რატო? იმიტომ რომ ეს მჟავა, ხო, არ ღვევს ამ ბმებს, წყვიტავს ამ ბმებს, შეუძლია პეპტიდური ბმების გაწყვეტას და შესაბამისად გამომდის ეს მოხარშული კვერცხი. ანუ დაშლა
მიმის, რა ქვია, ცილის არ არის აუცილებელი, რომ გაცხელებით მოხდეს. შეიძლება რაღაცა ქიმიური ნივთიერებისაც წვა დავშალო ეს შენი ცილები, ხო? იმიტომ რომ ცილა არის კვერცხში ეგეთი, კვერცხის ცილაში. გული რატო ყვითლდება მაშინ? Ну, ის არის გამჭვირვალე და ისა. ფერი ხო ეცვლება გულს, მაინც. ანუ არის ბევრად უფრო მუქი ესეთ ყვითელი და მერე ბაც ყვითელში გადადის. ეს ხდება იმიტომ, რომ იხლიჩება ეს ბმები, სხვანაირ სტრუქტურას ვიღებ. და ის დახლეჩილი სტრუქტურა სხვანაირ ქიმიურ თვისებებს ატარებს და სხვანაირი ფორმა აქვს, სიმყიფე აქვს, ზომა აქვს, შემადგენლობა აქვს და ასე შემდეგ. როდ რო დაგლიჯავ რაღაცას, მერე ის სხვანაირი დაწილებისგან შედგება, ხო? ბატონო? ხო. ცოტა კი, რაღაცა დოზით კი, მაინც. არა, მე აქტიურად არ მე გკითხეთ, რომ მე რო არ მივაწოდო აქტიურად ენერგია, თბური, სითბური ენერგია, ისე თუ შეიძლება რომ მომხარშო, თქო. ის ხო არ მიკითხავს, ისეთი რეაქცია შეიძლება თუ არა მოიფიქრო, რომლის შედეგადაც სითბური ენერგია არ წარმოიქმნება მეთქი. კაი. ანუ დენატურაცია არის დაშლა და რენატურაციაც ახასიათებს ცილებს, რომელიც ნიშნავს აწყობას ისევ, ხო? ოღონდ ეს აწყობა შეიძლება მოხდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მაქვს შენარჩუნებული ცილის პირველადი სტრუქტურა. ამ ცხრილში უბრალოდ იმისთვის, რომ დაინახოთ რამდენი სხვადასხვა რაღაცას მიკეთებს ცილა, რამდენი სხვადასხვა ფუნქცია აქვს, ჩამოწერილია სხვადასხვა, ну, რაღაცა ნაწილი ცილების ფუნქციების. რა შემიძლია ვთქვა აქედან, რომ აი ეს ოვალბუმინი მაგალითად არის, აი ეს კვერცხის თეთრი ცილა რაც არის, სამარაგო ნივთიერებაა, ხო? ანტისხეულები. ანტისხეულები რა არის? იმუნიტეტი, ხო? ანუ ანტისხეული არის ჩემი იარაღი, რომლითაც ორგანიზმს შეუძლია ებრძოლოს რაღაცა შემოჭრილ უცხო патогенс ан антигени ქვია, ხო მაგას? ისა. ხო, антигени ქვია. ანტისხეულები ცილებია. გველის შხამი მაგალითად ასევე ცილაა. ბევრი ტოქსინია ასევე, რომელსაც მეური ცილა, რომელსაც ასევე ტოქსიკური მოქმედება აქვს. ზდის ჰორმონები არის მაგალითად ცილები. განასწავლი გვაქვს თალბა სკოლაში, რომ ჰიპოფიზი და ჰიპოფიზი გამოიმუშავს ზდის ხომ? ეს ჰიპოფიზი გამოიმუშავს ცილებს, ხო? კარგი. ასევე უჯრედების ზედაპირზე ზიან ცილები, რეცეპტორები, გაგიგიათ ეგეთი რაღაცა? რეცეპტორით ცილა, რომელსაც შეუძლია, რომ რაღაცა ინფორმაცია გარედან დაიჭიროს და აი როგორ მარტივად რო წარმოიდგინოთ, რომ ესეთი რეცეპტორი ზის, ვიღაცა მოხვდა, დაიხურა და ამ სტრუქტურის ცვლილებამ მექანიკურად რო დაიხურა რაღაცა, ხო? მექანიკურად იწვევს მე ცვლილებას შიგნით უჯრედში, ვთქვათ. სტრუქტურული ცილები არის, აი უჯრედის membrana-ში ცილები არის ჩაშენებული და ჩაშენებულია იმისთვის, რომ სტრუქტურა შეუნარჩუნოს უჯრედს, ხო? ანუ ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი ფუნქცია აქვს და ყველაფერში გვჭირდება პრინციპში ცილა. ნებისმიერი რაღაცისთვის, ხო? კომუნიკაციისთვის იქნება, თუ რეაქციის სიჩქარის შეცვლისთვის იქნება, თუ თავდაცვისთვის იქნება, თუ მეხსიერებისთვის. რო ვიმახსოვრებ, ხო? მეხსიერების კვალი წარმოქმნება, კიდე ცილებია ისინიც, ხო? კაი. ეხა გადავიდეთ ბოლო და ნიშნ ყველაზე პრინციპში თქვენთვის ეხა აქტუალურ ნაწილზე, იმიტომ რომ გაგაფრთხილეთ, შემდეგიდან ვიწყებთ გენეტიკას. ეს არის ნუკლეინის მჟავები, ხო? ნუკლეინის მჟავები ვინდა ვინ იყვნენ? რა განსხვავება იყო მაგათ შორის? წინა ლექციაზე მოგიყევით ეგ. კი ბატონო, ეგეც კიდე? რომელში იყო ურაცილი? კი ბატონო, რატო ქვია ერთს დეზოქსი რიბო ნუკლეინის მჟავა და მეორეს რიბო ნუკლეინის მჟავა? აი მე რა კაი ბავშვი ხარ. როგორ ერთმა თქვით? კი ბატონო, რა იყო ეგენი? შაქრები, ხო? შაქრები იყო. ეხა შაქარი სად მაქვს? გავიხსენოთ კარგად. ნუ კი ბატონო. მაგრამ ეხა ნუკლეინის მჟავებს ველაპარაკობთ. ესე იგი, თუ დნმ-ი მაქვს,
დნმ-ი არის პოლიმერი და აწყობილია მონომერებიდან, ნუკლეოტიდებიდან, ხო? ამაზე ხო თან ხვდებით? ეხა შიგნით ნუკლეოტიდში რა ხდება? შიგნით ნუკლეოტიდში მაქვს ფოსფორი, მაქვს შაქარი და მაქვს აზოტი. აი ეს შაქრებია ერთგან დნმ-ში დეზოქსი რიბოზა და რნმ-ში რიბოზა, ხო? განსხვავება ამ შაქრებს შორის რა არის, ნახე? აი, სულ ეს არის. ერთი ცალი ზედმეტი ჟანგბადია იქ. მეტი არაფერი განსხვავება არ არის. ერთადერთი ცალი ზედმეტი ჟანგბადი. და ეს მერე მაძლევს ამ ხოლმე განსხვავებას, რომ თქვა, ორმაგი არ არის რნმ-ი, ხო? რომ ბევრად უფრო პატარა, ბევრად უფრო სუბუქია და ასე შემდეგ. ამას გარდა განსხვავებები მაქვს აქ, ხო? კარგი და განსხვავებები კიდე რა, ოთხნაირია, ხო? შეიძლება აიყოს ადენინი, შეიძლება. ოთხი სხვადასხვანაირი აზოტოვანი ნაწილისგან შეიძლება შედგებოდეს ეს ნუკლეოტიდები და შესაბამისად ოთხი სხვადასხვანაირი ნუკლეოტიდი შეიძლება მქონდეს, ხო? გესმით რას ვამბობ? კაი. ეხა, აი ამ აზოტიანი ნაწილის მიხედვით, ხო, შეიძლება იყოს პირიმიდიანი და პურინიანი, არ მინდა სახელები, უბრალოდ რომ შეგახედოთ, რომ სხვადასხვანაირებია ყველა ეს ისინი, რა ქვია, აზოტოვანი ნაწილები და თქვათ, ადენინს აქვს ესეთი, გუანინს აქვს ესეთი, ციტოზინს ასეთი, თიმინს ასეთი და ურაცილს ასეთი. აზოტოვანი ბირთვებია, მაგრამ უბრალოდ სხვადასხვანაირი, ხო? და მე შაქრები მაქვს რიბოზა და დეზოქსირიბოზა. კაი, ეხლა ერთ ჯაჭვში დნმ-ი ხო არის ორ ჯაჭვიანი? ერთ ჯაჭვში როგორ არის, ხო არ გახსოვთ გადაბმული ერთმანეთზე? ეგ იყო პოლიპეპტიდური ვინ იყო? სილა, ხო? კაი, აქ რა ხდება? ფოსფორებით არიან ერთმანეთზე გადაბმულები. ერთ ჯაჭვში. და მე ეს ორი ჯაჭვი ერთმანეთთან დაკავშირებულია წყალბადური ბმებით დნმ-ში, ხო? ანუ აი აქ მაქ ფოსფორებით გადაბმა და აქ მაქ გადაბმა მე წყალბადური ბმებით, ხო? და იცით რომ გაგონილი სადღაც აუცილებლად გექნება, დარწმუნებული ვარ. მკაცრავად, რომ ვოტსონმა და კრიკმა აღმოაჩინეს, რომ დნმ-ს აქვს სპირალური, ალფა ჰელიქსური სპირალური ფორმა. წაკითხული გაგონილი გექნება ზუსტად ვიცი. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ აი ეს ორი ძაფი რო აიღო და რო დაგრიხო. და სპირალი რო გააკეთო ეგეთი, ხო? ხა ეს რა არის მაშინ? როგორ ფიქრობთ? ეს არის, წარმოიდგინე, აი პირველ ლექციაზე რაზეც ვილაპარაკეთ, ხო? აი ატომები რო ვნახო, თქვათ, აზოტ ფოსფორები სად არის, წყალბადები სად არის, ჟანგბადები სად არის, აი ესე ატომების მაგაზე ატომები ბათ რო შევხედო, დნმ-ის მოლეკულა გამოიყურება ეგრე. კაი. ინფორმაცია დნმ-ში როგორ არის ჩაწერილი? რითი? რა თქვი? რიბოსომა სხვა რაღაცაა საერთოდ. გარეთ არის. არა აქვს დნმ-თან რიბოსომას კავშირი არა აქვს. ცილებს აკეთებს, ხო? ინფორმაცია როგორ არის დნმ-ში ჩაწერილი? ცხობა შეესაბამება რაღაც. აი, სწორია. ეგ 33 რაღაცამდე მივიდეთ ჯერ, მოიცა? ანუ აი ეს 4 ცალი ნუკლეოტიდი რომ აქვს, ხო? ამ 4 ცალი ნუკლეოტიდის ერთმანეთთან თანმიმდევრობით, აი რა თანმიმდევრობით ა დაჯდება გვერდზე თუ ცუ დაჯდება მერე თუ გდ გაჯდება თუ რა დაჯდება. აი ეს ამ თანმიმდევრობით არის განსაზღვრული ჩანაწერი, ხო? და რასაც თქვენ ამბობთ ეს 33. ეს რა არის, რომ ყოველი 3 ამინომჟავა უდრის
ყოველი სამი ნუკლეოტიდი უკაცრავად უდრის ერთ ამინომჟავას, ხო? და ანუ DNA-ში ჩაწერილიაო, რომ გეუბნებიან ცილის პირველადი სტრუქტურა, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ სამ-სამი ამინომჟავის თანმიმდევრობით, რამჭირს, სამ-სამი ნუკლეოტიდის თანმიმდევრობით ჩაწერილია ამინომჟავების ინსტრუქცია, რომელი ამინომჟავა უნდა იყოს, ხო? ეხლა ამ ყველაფერს კიდე ერთხელ გავილი ჩემზე კარგად გავიხსენებ და გავარკვევთ, მაგრამ ეხლა რა მინდა აქ კიდე რომ დღეს არის მოსამზადებელი ლექცია შევთვის, შემდეგისთვის ასე რომ ვთქვათ, ხო? DNA-ი ეს რა ქვია, პროკარიოტულ ორგანიზმებში სადმა აქ? პრო ხო? ეუკარიოტებში? ხო, ნუ ეგ წავდი. ბირთვში, ხო? ეხლა DNA-ი დიდია თუ პატარაა მოლეკულა? უდიდესი, ხო? ძალიან გრძელია, რამოდენიმე ასეულ კილომეტრს შეიძლება იყოს, რომ გავშალო. აი ეს დახვეული, დასპირალებული, რომ გავშალო ეს DNA-ი შეიძლება იყოს რამოდენიმე ასეული კილომეტრი, ხო? ეხლა მოლეკულა დიდი ძალიან, დახვეულია, დაკლაკნილია და ჩადებული მაქვს ბირთვში. და იქ წერია ყველაფერი უჯრედმა როგორ უნდა იცოცხლოს. წარმოიდგინეთ, რომ შემოიჭრა რაღაცა პათოგენი ჩემ უჯრედში და უნდა გავაკეთო სასწრაფოდ აბაშენო ანტისხეული. თქვათ, სიტყვაზე ვიცახი. ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ან თქვათ შაქარია ზედმეტი და ინსულინი სისხლში და მწირდება ინსულინი, რომ შემოვათრიო ეს შაქარი უჯრედებში. როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ეს ჩემი 46-ე ქრომოსომა დაალაგდება, გამოლაგდება ციტოპლაზმაში, დახედავენ რა ხდება, დაიძახებენ, შენ ისა 22-ე გამოდი, შეგაქ ეს ჩადა, ეს არ ხდება, ხო? ანუ რა ხდება? DNA-ი არის ბირთვში. DNA-მიდან საჭირო ინფორმაცია, ის რაც მჭირდება იმ მომენტში, RNA-მზე გადმოიწერება, რომელიც არის პატარა, ერთჯაჭვიანი მარტივი, RNA-ი გამოძვრება ციტოპლაზმაში და მერე RNA-მზე ხდება უკვე მუშაობა და ცილების აწყობა, ხო? ეს არის ძირითადი დოგმა მოლეკულური ბიოლოგიის, რომელიც თქმობს შემდეგში, რომ DNA-ი, RNA-ი, ცილა არის ის, რითიც მუშაობს ყველა უჯრედი, რომელსაც DNA-ი აქვს, ხო? კაი. რა მინდოდა კიდე რომ ეკითხა? და ისა რა ქვია, რამდენიმე DNA-ი გვაქვს და რამდენიმე RNA-ი გვაქვს და ამ ყველაფერ შემდეგზე გავიგებთ. დღეს წასაკითხი რაც გექნებათ იმ ნაწილში სტრუქტურების დაზეპირებით თავი არ მოიკლათ. პრინციპი გაიგეთ, რაც მთავარია, რომ წაიკითხავთ და კარგად იმეცადინეთ DNA-ის სტრუქტურას და ფუნქციას კარგად წაიკითხეთ, რომ შემდეგზე რომ მოვბრძანდებით და გენეტიკას რომ დავიწყებთ, არ გაგიჭირდეთ. შედა კვირამდე დახვდის.